მოკლედ მე და ავთოსო პირველად ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ავთო ჩემი გადაცემის სტუმარი იყო და მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვსვამდი კითხვებს, მაგრამ ეს უკვე სხვა შემთხვევა არის, როდესაც ჩვენ ერთმანეთს დაუსვამთ კითხვებს და სხვათა შორის რომ ჩავხედე, საკმაოდ საინტერესო კითხვებია. მე მაინც როგორ წამყვანს ამში, მგონია რომ ჩემი გადაცემა მიმყავს. და პირველი შეკითხვა ალბათ დამითმობ, ხო? პირველი შეკითხვის უფლებას ჩემო ძვირფას. რა დაწყებული გაგდა და დავდანდებულს ვარ, მაგრამ პირველ რიგში რაც მე დავღნიშნო, ავთო არის ჩემი 24 წლის მეგობარი. ჩემი განუყრელი ნაწილი არის, ჩემი შემოქმედების წარმატების სიმბოლო, იმიტომ რომ არ არსებობს კონცერტი, მე გულისხმობ დიდ სოლო კონცერტებს, ერთი კოსტიუმი მაინც მაცვი ავთოსი, იმიტომ რომ დედათ არ ვარ ესე სრულწმენებზე დაყნობილი ადამიანი, მაგრამ რაღაცა ჩემი პატარ-პატარა საიდუმლოებები მაქვს და ამიტომ მე არ ვღალატობ არასოდეს ჩემს წარმატებულ გუნდს, ვისთანაც ერთად მუშაობ. ეს არის დავით დოიაშვილი, რეჟისორი, ექვსივე ჩემი დიდი კონცერტის რეჟისორი გახდათ დავით დოიაშვილი და ექვსივე კონცერტზე მეცვა ჩემი ავთანდილის ულამაზესი სამოსი. დავიწყოთ. გახსოვს როდის და როგორ გავიცანით ერთმანეთი? ორი ისტორია მერე ვარ ერთმანეთში. ერთი ის რომ ბერიკონში როცა ტარდებოდა ესეთი შოუ კონცერტები, მოდის ელემენტები, თვითონ მომღერალი, მოდა, მერე ცეკვა. მახსოვს ზუსტად ის, რომ ძალიან დიდ ხანს იყო ის, რომ ძალიან მომწონდი და ნუ მერე გავბედე და გითხარი კულისებში და რომ ძალიან მომწონხართ, ნუ ყველაზე ლამაზი ხართ, იდეალური ჩაცმული გარეგნობა და მაშინ ვაკეთებდი ჩვენებას და ძალიან მინდოდა რომ მოსულიყავი ჩემს ჩვენებაზე და ჩვენება დაკპატიჟე 2000 წელს. ხო, და მეორე ვერსია მაქვს რომ მაღაზიაში შემოვედი და კოსტავას ქუჩაზე. ხო, იქ გნახე და რაღაცა ესე ერთმანეთს გამოველაპარაკეთ, კომპლიმენტები გავცვალეთ, უფრო სწორედ მე ძალიან ბევრი კომპლიმენტი და შენ მაშინ აღმომაჩინე. და პირველად მე დავმეგობრი და რომელია ორივე შემთხვევაში გეთანხმები? მეგობრობა ხო ძართულია. კი, ძალიან, ძალიან. და ესე მოუყვებოდეთ ერთმანეთს. ხეზე დაატყვი, ხეზე დაატყვი. კოსტიუმი ერთ-ერთი თავარი როლის შემსრულებელია, ხო? ნუ ალბათ სხვადასხვა ეტაპზე ყოველთვის სხვადასხვა ემოციას იწვევს, დროიდან, სიტუაციიდან, საჭიროებიდან გამომდინარე ესა თუ ის კოსტიუმი. აი რა დავივიწყოთ მოდა, რა დავივიწყოთ ტენდენციები, პერიოდი, რომელი კოსტიუმი იყო შენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და საყვარელი? აი დასამახსოვრებელი. არ ვიცი, აი განსაკუთრებული ემოცია რომ მოგცა. იცი რა, ერთი არ არის. ვერ ვიტყოდი რომ ეს ერთია. იმიტომ რომ პირველი 2000 წელს, როცა გამართა ჩემი კონცერტი, ზოლიანი გრძელი პიჯაკი თავისი შარვლით გახსოვთ ალბათ მე ესე. უხო, გამომედი და ეს კოსტიუმი მაშინ საკმაოდ ესეთი ხმამაღალი განაცხადი იყო ფილარმონიის სცენაზე იმ პერიოდში, იმ დროში და მახსოვს ყველა წერდა ამაზე. კი, წარმოუდგენელი იყო ესე თამამი ჩაცმულობით გამოსულიყავი ფილარმონიის სცენაზე, იმიტომ რომ თითქოს რაღაცა ესე თქვა სტანდარტები არსებობდა. არც ერთი წესი დაცული არ იყო. ხო, გახსოვს და ამან გამოიწვია ეს რაღაცა საოცარი აჟიოტაჟი
ნუ ზოგი გაკრიტიკებდა, ზოგი აღფრთოვანებული იყო, მაგრამ იყო დიდი ხმაური. ძალიან ბევრი მერე ჩემი თაყვანისმცემელი ზუსტად იგივე კოსტიუმში და ოღონდ გახსნილი არა, რა თქმა უნდა, შეკრული ჰქონდათ, მაგრამ ძალიან ბევრი ზოლიანი გრძელი პიჯაკით და შარვით. ბევრი ადამიანი ჩემ კონცერტებზეც კი მოდის. მე მახსოვს კონსტრუქტორს არეჯერა და ეგ შარვალი რამოდენიმეჯერ ჩაგაზომეთ, იმიტომ რომ 54-ზე ვსვავდით წელს არ არსებობს მეუბნებოდა კონსტრუქტორი და მკერავიცად არ მე მგონი რაღაც შეცდომა არისო და არა არისო შეცდომა 53 კილო დაუჭერებს ზომებზე ვსვავდით აი ამ პიჯაკებს და შარფლებს 31 წლის ვიყავი მაშინ 31 წლის ესე იგი ეხლა მედაგისო შეკითხოს და მე ვიცი რომ რასაც გააკ რასაც მოყვები მგონია მაგრამ მაინც ჩვენ ერთად გადახდენილი ამბებიდან რომელი გახსენდება ყველაზე აი ესე ზაფრად ზაფრად ну კარგად არ ვიცი რომელი ერთი უნდა გავახსენო რომელ ეტაპზე გააჩნია ცხოვრების დასაწყისში ბოლო არ ვიცი აი რომელი ჩვენ გახსენდება თუ გინდა ის მოყევი იცი რა არის ისტორიები ბევრია მაგრამ მე შემიძლია გითხრა აი ჩემს ბედნიერებას საზღვარი არ ქონდა როცა შენ ჩემი შვილის დაბადების დღეზე მიგიღო სრულიად მისმა სამეგობრომ ამ თაობამ და აი ცირა განსაკუთრებული სიამაყის გრძნობამ ჰქონდა, იმიტომ რომ როცა ადამიანი ახალ სუნთქვას სუნთქავს და მას აფანატებენ მასზე ახალი თაობის წარმომადგენლები, ეს იყო აი ბოლო ერთ-ერთი როგორ გითხრა, აი ძალიან სერიოზული მნიშვნელობის ფაქტი ჩემთვის. მე მისი შვილის ნათლია ვარ და პირველად იყო ჩემს ლაივ კონცერტზე. მე ვთვლი რომ ეს არის ჩემი უდიდესი გამარჯვება, როდესაც ჩემი მაყურებელი ძალიან გაახალგაზრდა. ფაქტობრივად ეს გამარჯვება პირდაპირ დავინახე, როცა ბავშვები არ გიშვებდნენ. და აუკიდე და ყველა სიმღერის ტექსტი ცოტა. კი, ტექსტი რა დამოუკეს განახომე ჯულა. არ ვიყავი საქართველოში, მაგრამ მიგდებდნენ გაუთავებლად შენს ბოლო ნამუშევარს და მოყვა ყველანაირი ტიპის განხილვა. აი სადმე შეგეხო ემოციურად, ან ცუდად, ან კარგად? ამ კლიპის რეჟისორი არის ზაზა ორაშვილი. თუმცა გადაწყვეტილებები ჩემ მიღებულია, იმიტომ რომ ელეგანტური და უფრო სხვა რა ამას ვიტყოდი. აი სექსუალური და ვულგარულობა ერთინაბიჯია. როგორც კი მაგას გადახვალ, უკვე ჩათვალე რომ საქმე გაფუჭებული არის. როდესაც თავდაჯერებული ხარ და მე მგონი მე უკვე ვარ იმ წლებში რომ თავდაჯერება რომ არ მქონდეს ალბათ ამდენს ვერ გააკეთებდი, იმიტომ რომ ძალიან რთულია დღეს ჩვენს ქვეყანაში. ძალიან პატარა ქვეყანა არის. მოიპოვა პოპულარობა, მე შეინარჩუნა. ძალიან დიდი ნებათა ღელვა იყო სხვათა შორის და განხილვა. რა თქმა უნდა, ხა ეს ყველაფერი უნდა განიხილებოდეს, აბარა ჩემთვის უდიდესი ქალბატონი, ალა პუგაჩოვა, მართლა აი არ ვიცი, წარმოუდგენელი. აი ვინ შექმნა ეპოქა. მან თქვა, რომ მთავარია ილაპარაკონ, არ აქვს მნიშვნელობა რას ლაპარაკობენ და მე მოვკვდები მაშინ, როდესაც ჩემზე არ ელაპარაკებენ. თუმცა იქ უფრო მეტი პოზიტიური იყო, იმიტომ რომ
ვიღაცები, ვინც არ მაკრიტიკებენ, ლაძღავდნენ კრიტიკას და ლაძღვას შორის ძალიან ანუ ეს იყო შოკი, თუ არ იყო მზაობა საზოგადოების. ისე უმეტესობის მზაობა იყო. უმეტესობის მზაობა იყო კი და მიიღეს ისე სხვათა შორის განურჩევლად ასაკისა და თაობებისა, ხვდებოდნენ და მეუბნებოდნენ რომ შენ ხარ სასწავლო ფორმაში. რატომაც არა. აი, ეხლა შეიძლება ითქვას და კიდე ვერ მესმის ეს არგუმენტი. მე და ჯენიფერ ლოპესი ვართ ტოლი. ფანტასტიკურად გამოიყურება ეს ქალი. ხო? არაჩო, რაც უფრო ასაკი შეიშედის, ბევრად უფრო უკეთესად გამოიყურება. ეხლა აღარ გამიხილავ მის კოსტიუმებს. მეც ფიქრობ, რომ ძალიან კარგ ფორმაში ვარ. რატომ არა? რატო ის ამერიკაში ვარ, მე რო საქართველოში ვარ, არ შემილია, ვერ გავაკეთებ, ვერ მოვიხდენ. აი ეს კითხვის ნიშანი, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის ის მე რაც გავაკეთე, მე ჩავთვალე საჭიროდ უნდა გამეკეთებინა აუცილებლად. აუცილებლად უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ თოთა მაშინ ხა ძალიან მე ვერამერების ვერ გამაკეთებინებს და ვფიქრობ რომ ეს იყო ძალიან მაგარი ნამუშევარი. ნამდვილად. ძალიან კარგი სიმღერა არის, მაიკო კაცი. და ძალიან ფეშენი იყო ჩემთვის. ხალხი ელოდება შენგან, აი ამ ნაბიჯებს. კი, ელოდება. თუ არ აყევი ფეხის ხმას და თუ არ გააკეთე ის რაღაცა რასაც ითხოვს დღეს მაყურებელი. ზომიერების ფარგლებში, რა თქმა უნდა, ავთო ეხლა. გახთაც არის და გახთაც არის, ხო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ესთეტიურად ძალიან ლამაზი იყო. ნამდვილად. და ძალიან შოკეს მომგვრელი. კი ბატონო, კი ბატონო. ამიტომ მიზანი მიღწეულია. კი, გეთახვები. ახლა გადავედით ძალიან მნიშვნელოვან თემაზე და ადამიანზე. შენი მეუღლის ჩაცმულობა. ჩემი ხათონას უსაყვარლესი, უჭკვიანესი გოგოსი. ყოველთვის გამორჩეული და დახვეწილია. შეკითხვა. მის ჩაცმულობაზე ყოველთვის შენ ზრუნავ. ხათუნას არ უყვარს ყვითელ პრესაში გამოჩენა. რა შეგიძლია გითხრა მასზე? როგორია სახლში და არის თუ არა? არის, მე მგონი ეჭვიანი. მუდმივად გაქვს კლასიკასთან საკ მე როგორც დიზაინერი მუდმივად ახლის ძიებაში ბრუნვა ერთ თემატიკასთან საკმაოდ რთულია და რთულია რომ არ ამოიწურო. ხო, პიჯაკი, შარვალი, პიჯაკი, ქვედა ბოლო, პერანგი ან რაღაცა, იმიტომ რომ ძალიან შეზღუდული ხარ. შეზღუდული ხარ, ფერშით შეზღუდული ხარ. იმიტომ რომ ქალბატონი ხათუნა, ჩემი ხათუნა გახლავთ თანამდებობის პირი არის და ამიტომ საუბრობთ მის ამ ჩაცმულობის ამ სტილზე. რა შეეხება ყვითელ პრესას, არ ვიცი, ხათუნას არასდროს არ უყვარს ესე აფიშირება. კი. არც მე არ მიყვარს აი ამ ისტორიაში არც შვილი ჩავრთეთ. არასდროს ჩვენ სახლში არ შევიყვანეთ კამერები და ვფიქრობ, რომ ეს იმდენად ინტიმური და ჩვენი ისტორია თან არ ითხოვს ხათუნას პროფესია გაკვეთებას, ანუ არ ჭირდება დამატებითი ეფექტები იმისთვის, რომ ვთქვათ, მასზე ისაუბრო. კიდევ აგერ წერია, არის თუ არა ეჭვიანიო? ეჭვიანი, იცი რა არის? ეჭვი ის როგორ თქვა სწორად? ადამიანი თუ არ ეჭვიანობს მის მეორე ნახევარს, რა თქმა უნდა, ზომიერების ფარგლებში. მგონია, რომ ძალიან სასიამოვნო არა? აჰა. სადღაც ეს არ უნდა იყოს შემაწუხებელი და მოკლებული რეალობას. და როცა ამდენ წელი გადის, ჩვენ 20 წელი გვისრულდება წელს ქორწინების, ეს ემოცია კიდე რომ არსებობს ორივე მხრიდან, ხო? წამაგარია. გონია რომ ძალიან სასიამოვნო და აუცილებელიც არის. მოტივაციას გაძლევს. კი, კი, კი. და ავთო, ეს არის უკვე ბოლო შეკითხვა ჩემო ძვირფასო. რა არის ჰოთსეილის სლოგანი? აი ყორე სიტყვა მეგანიშნებს ჰოთსეილი.
აი რა შეიძლება იყოს? ცხელი ფასდაკლება? ცხელი? ხო, შეიძლება. არა. აი ახლოს რასთან შეიძლება? აი როგორ შეიძლება რომ გამოიყენო ეს სეილი? დაზოგვა? აი ხო? დაზოგვა როგორ შე? ფინანსების დაზოგვა. თუნდაც გამოიყენო სარგებლიანად, არა? ძალიან, შენ ძალიან კარგად მიხვედი, უბრალოდ ესე ქვია. დაზოგვა ჭკვიანურად. ესე ქვია. მოკლედ ამ სლოგანს, მაგრამ რა კარგია, რომ სლოგანს ქვია, მე გვერ ვისწავლე ჭკვიანურად, ჩემებურად. დაზოგვა ჩემებურად და ბოლოში არ, ბოლო სერიაში არ მაქვს არაფერი. აა და ველოდები შენგან შეკითხვას. აა ვიცი რა, ჩემ მარტივი კითხვაა. შენ არ დამზოგე. მიდი. რამდენი ფერია ჰოთსეილის ლოგოზე? აგერხატია ლოგო და უსათავო თუ დავთვალე? 7. ყოჩა. მოკლედ რა თქმა უნდა, ეხლა ეს ნახევრად ხუმრობით, მაგრამ რაც თავარია ჰოთსეილი, ესე იგი გთავაზობს წყალტუბოში, ეპიკ სასტუმროში. ორ ადგილიან ნომერს. წყალტუბო როგორი ლამაზია, ხო იცი? თავისი სპა ცენტრი, თავისი, ნუ სასწაული ბუნება, ყველაფერი და ასე რომ ჩემო ძვირფასო, მეც და შენც გადმოგვეცემა ეს სასაჩუქრე ვაუჩერები. გავცვალოთ, ხო? მაგრამ მე დამეხმარე შენ პასუხში, მე ალბათ ერთ ოთახიანე შენ ხვდება. რატო? სასტუმრო, იმიტომ რომ დახმარება იყო შეგნე. შენ პირდაპირ გამოიცანე. შენ იქნები ლუქს ნომერი. ფოთისაც ლუქსი, ორი ლუქსის ნომერი ქონია და ასე რომ შენ გული არ დაგწყდა, შემოავთო. აა მოკლედ კი გვინდოდა რაღაცნაირად ცოტა ესე ვთქვათ ხუმრობა შეპარული ინტერვიუ გამოგცლოდა მე და ავთანდილს. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდი ხანია მე არ მინახავს ის და ყოველთვის ჩვენი შეხვედრა იწყება ღიმილით, სიცილით, ჩახუტებით, იმიტომ რომ შემთხვევითობა არ არსებობს. ეს ჩემთვის აქსიომა არის. ის რომ დღეს ჩვენ ერთად ვართ, ის რომ 24 წლის განმავლობაში ჩვენ ერთად ვართ, ჩემთვის ეს სამყარო საჩუქარია. ადამიანი, რომელიც განსაკუთრებულად მიყვარს. და მე გადაცემაც ესე დავიწყე. ეს არის ჩემი წარმატების, ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი და მე მადლიერი ვარ მისი და მადლიერი ვარ მართლა სამყაროსი, რომ ეს ადამიანი არის ჩემი მეგობარი. მთელი მისი ოჯახით ძალიან მიყვარს, მე მინდა მას წარმატებები უსურვო. ყველაზე ღიმილიანი, ყველაზე კეთილშობილი, ყველაზე ნიჭიერი ადამიანი ხარ შენ და სხვათა შორის ჩვენს ქვეყანაში, სადაც საკმაოდ რთულია ბევრი რაღაცის მიღწევა, მე მგონია რომ ინდუსტრიად სწორედ ნოდისფერო ავთანდილის დამსახურება არის, რაც ხდება საქართველოში. არ ვიცი, მე რა უნდა ვთქვა, არ ვიცი, ზუსტად იგივე, იმიტომ რომ ჩემთვის ალბათ მთავარი მესიჯი ის იყო სიამაყის აღიარების და დღევანდელი სუნთქვის სუნთქვით, რომ ესეთი ემოციები აქვს ახალ თაობას შენს მიმართ. ეს არის აი პირველი მაჩვენებელი, რომ შენ შედეგი და ის ემოციები, რაც მე და შენ გვაქვს ერთმანეთის მიმართ, ეს ჩვენია. რა თქმა უნდა, ყველა ხედავს ამას, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენებური საუბრები, გვერდჩიტკომა, სურვილები, არ გვეშინია ამის გაჟღერება ერთმანეთთან და ყოველთვის გვესრულდება. კი ბატონო, წარმატებები ჩემოაფთო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ალბათ ისიამოვნეთ. მე ძალიან ისიამოვნეთ.